მოგესალმებით ბატონო ბიძინა. როგორ ბრძანდებით? არ ამგონია კარგად იყოთ თქვენ ან მე 2022 წელს 10 წლის თავზე იმ დღიდან, როდესაც თქვენ პოლიტიკაში შემოსვლიდან პირველივე საჯარო გამოსვლაში სტრატეგიული პარტნიორობა შემომთავაზეთ სრულიად უცნობ ადამიანს თქვენთვის. Mas შემდეგ 10 წელი გავიდა. Და დღეს საუბრობთ იმაზე, თუ რა მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყანა ევროატლანტიკური და ევროპული ინტეგრაციის თვალსაზრისით. Გახსოვთ ძალიან კარგად იმ 10 წლის წინ. Სწორედ ეს საკითხი, ის თუ რამდენად ევროპული გახდებოდა საქართველო, ცხოვრების წესით და არა დროშებით, იმიტომ რომ დროშები წინა ხელისუფლებას არანაკლები და უფრო მეტია კიდა ქუჩებში და ყველა შენობის თავზე. იმ 10 წლის თავზე გახსოვთ, ჩვენი ამოცანა იყო ქვეყნის გამთლიანება, ერთიანი სამოქალაქო ცნობიერების გაღვივება, მრავალპარტიული კონკურენცია, სადაც პარტიები ერთმანეთს შევეჯიბრებოდით იმაში, ვის უკეთესი გადაწყვეტა აქვს საზოგადოებრივი პრობლემების. Კოალიციური მმართველობა პარლამენტშიც და თვითმმართველობაშიც. ჩვენი ამოცანა იყო იმ უბედურების დამთავრება, რასაც 2012 წელს ერთად გავიარეთ. გახსოვთ ხო, ბატონო ბიძინა, იყო ეგეთ ტელეარხი მაშინ, რუსთავი 2, სადაც იმ ერთი წლის განმავლობაში 2 წუთი პირდაპირ ეთერი არ მოუციათ ოპოზიციისთვის. 10 წელი გავიდა, დღეს იმას ჰქვია იმედი, სადაც ერთი წლის განმავლობაში ასევე 2 წუთი პირდაპირ ეთერი არ მიუღია ოპოზიციას. გახსოვთ ხო, მაშინ იყო ეგეთი ტელეკომპანია თუ რაღაცა პროექტი, Real TV, რომელსაც ყავდა ძალიან ბევრი დაქირავებული, ჩხიბავი, ჭორების შემთხვეველი და მეორე იმ ჭორების გამავრცელებელი მანქანა, ყველაზე უფრო ბინძურის, ყველაზე უფრო უზნეოს და ასე შემდეგ. გავიდა 10 წელი. Ხო, ახლა Real TV არ გვაქვს, ახლა გვაქვს Post TV, Post Real TV. გახსოვთ, რომ ჩვენ ძალიან გვინდოდა, რომ ეს ქვეყანა ყოფილიყო მომხიბვლელი, პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეებს აქ თავიანთი პერსპექტივა დაენახათ. და დღეს ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ვისაც საშუალება აქვს, უკვე გაქცეულია და სხვები ჩემოდნებს ალაგებენ. Rato, იმიტომ რომ ეს გინდოდათ თქვენ ან მე, არა, არც თქვენ გინდოთ, არც ახლა გინდათ, დარწმუნებული ვარ. Რა თქმა უნდა, არ გინდათ. Უბრალოდ ძალიან ბევრი რამ სერიოზულად შეგვეშალა. მე არ ვიცი თქვენ როდის მოხვალთ იმ აზრზე, რომ ამას დაუფიქდეთ, რა შეგეშალათ. მე ძალიან ბევრ რამეს ვნანობ. გაკეთებულს კი არა, იმ 4 წლის განმავლობაში რაც თქვენ თათად ვიყავი. Ვერ გაკეთებულს. Იმას რომ ვერ შევძელით, რომ იმ 4 წლის განმავლობაში ის მანკიერი სისტემა, რომელიც ჩვენ დაგხვდა მემკვიდრეობით, შეგვეცვალა და დაგვეყენებინა ქვეყანა მართლა ევროპულ გზაზე. აი ამას, ეს რომ ვერ შევძელი მე და ძალიან ბევრმა ჩემმა კოლეგამ, ეს მე მთელი ცხოვრება გამყვება ტვირთად, იმიტომ რომ მაშინ იყო დრო ამისი ამოძირკვის. Და ვინაიდან მაშინ ეს ვერ ვქენით და ვინაიდან საარჩევნო წარმატებებისთვის ის ძველი მანკიერი სისტემა აღმოჩნდა აუცილებელი და ხელისუფლების შენარჩუნებისთვის, მერე წავიდა და წავიდა ეს ქვეყანა იმავე გზაზე, საიდანაც ვითომ ამოსულა გვინდოდა. Და მასში იმის შემდგომი ეს მცდელობები, უამრავი გულანთებული ადამიანის, აქაც რომ ხედავ დარბაში, უმეტესობას ვერ ხედავ, რა თქმა უნდა, მათ ხომ არაინტერესებთ რაღაცები ხოლმე, მაგრამ იმათშიც ხედავ. Და მითუმეტეს უმამრავს ხედავ იმ 1 მილიონ ამომრჩეველში, რომელიც ხვას გაძლევთ. Და არის გაუგებრო, კი, მაგრამ რა გჭირს ასეთი? Რაშია საქმე? მე მინდა ბატონო ბიძინა გითხრათ, რომ აი ოპოზიციის წარმომადგენლები გამოდიოდნენ და ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ ქვეყნის საქმე ცუდათა, ევროპული ინტეგრაციის და ასე შემდეგ. არ დაიჯეროთ, ცუდათ არაა საქმე. სიმართლე ისაა, რომ ძალიან ცუდათაა. ძალიან ცუდათ. Და ქვეყნის ხელისუფლებისადმი ნდობის ხარისხი დემოკრატიული სამყაროს მხრიდან არასოდეს არ ყოფილა ასეთი დაბალი, თუ არ ჩავთვლით რაღაც 92-13 წელს გაუგება რამბავს, როცა ავტომატებით დავბოდით ქუჩაში ყველანი. იცით, რომ მე ეს ვიცი და იცით, რომ მე ერთ მისხალს არ უმატებ ამ ამბავს და არ ვტყუი, იმიტომ რომ
კივა განვიცდი ამ ყველაფერს და თქვენი პრემიერი და მინისტრები რომ მიდიან და მოდიან და მეორე ხალხი შოკში ჩავარდნილები გვიკავშირდებიან რომ რა ხდება ამ ქვეყანაში ამ ქვეყანას ხო ეს ქონდა დაგეგმილი ასეთ რაღაცებს ვაპირებდით და რაშია საქმე იცით რაშია საქმე მე გაგახსენებთ 2013 წლის ბოლოს თქვენ რო იბძანდებოდით პრემიერობიდან ახლად არჩეულ მარგველაშვილს ახლად და დანიშნულ ღარიბაშვილს და მე სამთან სამი საათი რო გაატარეთ დამშვიდობების და სამჯერ და ოთხჯერ რო გაგვიმეორეთ ერთი და იგივე ყველაზე მნიშვნელოვანი რაცაა იმაში არაფერი შეგეშალოთო ჩვენს ამერიკელ და ევროპელ პარტნიორებთან ავტორიტეტი არ შეილახოთო ერთ პატარა რამეში არ გაუჩნდეთ განცდა რო სიტყვა და საქმე სხვადასხვაა ან რაღაცას ესე იგი ლავირებთ და ასე შემდეგო იმიტომ რომ საქართველოს ბედი ბედზე კიდია, მათზე კიდია და თუ ეს ბედი გაწყდა, უფსკრულში ჩავიძირებითო. აი ახლა გეუბნებით. ახლა ის ბედი სადაცაა გაწყდება, გაწყვეტილია, სხვა რაღაცები უკავი ვართ ჩვენ. ისევ და ისევ საერთაშორისო საზოგადოების გეოპოლიტიკურ ინტერესებს და სტრატეგიულ ამოცანებს და საქართველოს მნიშვნელობას ეკონომიკურად, სამხედრო, არ ვიცი, უამრავი სხვა თვალსაზრისით. ამას ხა უკავი ვართ. Dar imas ro sakartvelos turme es qualaperi unda sheudzlia sandoa sheudzlia mastan ertat sakme aketo esa simartle ra moitana es qualaperi moitana iman rom zalauflebis shenarchunebis motivit ingzas daadekit tken da tkeni gundi romelit sheutavsebelia europastan sheutavsebelia europastan is rats khdeba am kveqanashi ramdenjer movatquet is europelebi Proporțiile არჩევნები იქნება, აღარ იქნება. Შეთანხმებას ხელი მოვაწერეთ, ხო ახლა აღარ იქნება. Მიშელი შეთანხმებას შევედი, მერე გამოვედი. Საკონსულტაციები ერთ მოსვენით მივიღე, ახლა აღარ მივიღებ და მეცხრედ გადადო კომიტეტმა მისი განხილვა. ისიც გახსოვთ. ღარიბაშვილს პირველი პრემიერობიდან რო უშვებდით. Და იყავით გაოგნებული. Ეს რა ქნაო? Cine am ისე დღეს ჩამაგდო რომ თვალებში აღარ უყურებ ჩვენს უცხოელ კოლეგებსო. Თავისი ლაპარაკით და ქმედებები, ძირთად ლაპარაკით. Ხო, ის თავი უკვე მოჭრილი გაქვთ, მინდა გითხრათ. Ხო, მისი გამოისობით. Იმიტომ რომ პრობლემები, რომელიც ქვეყანას შეექმნა, იმ დროს, როდესაც ჩვენ შანსებს უნდა ვიყენებდეთ. Ucrainis tragedia, რომელიც მთელი მსოფლიოს tragedia, ამასობაში შანსებს შუობს. Ra ევროკავშირში შეცვლის განაცხადის გაგზავნა. Ეს ხო შორეული მომავლის თემა იყო. Ეს რაღაცებმა მოამწიფა. Რა მოამწიფა? Უკრაინასთან დაკავშირებულმა პროცესებმა. Თქვენი მთავრობა ამასობაში აღმოჩნდა შემძლე იმისა, რომ ცარიელ ადგილზეც კი პრობლემები გაეჩინა. Ცარიელ ადგილზეც კი პრობლემები გაეჩინა და ისეთი განცხადებები ეკეთებინა რომ თელმა მსოფლიომ დაინახა რომ ეს ხალხი სადღაც სხვაგან არის და დღეს გაყოფილია ეს ოხერი მსოფლიო აგერ არის უკრაინა და მასთან დაკავშირებული მომავალი დემოკრატია ცივილიზაცია და აგერ არის აგრესორი რუსეთი და მასთან დაკავშირებული ყველაფერი შაობნელი და უბედური და ჩვენ მოვახერხეთ ის რომ პრემიერ-მინისტრის ბაგეთაგან ისმის ის რაღაცა გამეორება რო აღარ მინდა და ეს ესმის მსოფლიოს Iar informire bule biariano, se i-a tăiat pe hrăsini, ca să cam și de ven. Bozdat, euro, ca și risc cu ecanas, dar NATO stă cu ecanas, sa el ce ubi, sa cartul ăsta, ti ce sa el ce ubi, ozdat, ca și mușeaus. Te rog, ori picrop, tahla, ai să ia sa ora si cați, ce mi de ravici, hatia de ca noi zis tu, inime, ravici, mi vașa de Gheorghis, tu, Grigoli, se cuaze da dis. Dar am itiro, și urați cu fasoa, că ne timp, am asmai ce ubi, tu, bita, ori headout. Ისიც კარგად მახსოვს, გაოგნებული რო იყავით, ეს რა საშიში კაცია მგონიო. მეორე ირაკლიზე ამობდა. Სამი საათი გამალებულ დებატების ბაში შედვართ მაგიდის გარშემო და სამი საათი შეუძლია იყოს აბსოლუტურად ჩუმად და აბსოლუტურად უემოციო სახით. საშიში კაცია ესო. Ხო, ეხლა განსხვავება ისაა, რომ დღეს სამი საათი ლაპარაკობს ეს კაცი. ოდი იგივე კაცია. Და ყოველ დღე იფრქვევა მარგალიტები. Მარგალიტები რომელიც ნაცთმოძულე ქართველებს გულს ფხანს და არ ვიცი სიამოვნების ექსტაზიდანაა გამოსაყვანი ეს ხალხი და ევროპას საითაც მივდივართ შოკში აგდებს ყოველდღიურად მუდმივად
ai conveierul regimului. Da, guicvirsro vinme ikedan, kitxvebs ams, agargvendoba, ver gaigo raxteba am kveqanashi. Ra unda am patara kveqanas, romelsats shansebi mietsa. Dres gvak shansi, magram am shans chirdeba gamoqeneba.